გრძელდება შეხვედრები, ეს გრძელდება პერიოდულად, დაუშვათ, დამთავრდება ერთი ციკლი, იწყება მეორე ციკლი უკვე შედეგები, თუ რა შედეგები გამოიღო, ჩატარებულმა ღონისძიებებმა მიღებული ინფორმაციას იყენებს თუ არა მოსახლეობა, როგორ იყენებს, არის თუ არა რაიმე სხვა კითხვები ამასთან დაკავშირებით. ასე რომ ჩვენი ინფორმაციები მათ არ გიათ, ისინი გებულობენ თუ რა ტიპის ღონისძიებები ჩატარდება სახელმწიფოსგან, რა დახმარება იქნება სახელმწიფოს მიერ, რა სამუშაოებს ჩაატარებს სახელმწიფო, ხოლო თვითონ მან საკანონმდებლო მოფართობში ფერმერმა როგორ ებრძოლოს აზურფაროსანას და როგორ ებრძოლოს სახლებში, რომლებიც შემოდინებას იწყებენ შემოდგომაზე და გადინებას გაზაფხულზე. ნუ ახლა ჩვენ სოფელში აი მოწამლაში დაიწყეს წამლობა, ჩაატარეს წამლობა ახლა. ხოლო წამლობით მე შევწამლე თვითონ მე თხილი და კიდევ ვაპირებ შეწამლას და ესენი ზაპირებენ და ალბათ რა ვიცი რაღაც შედეგი ექნება ამას, ხო? ჩვენ სოფელში აზიური ფარვესანასთან დიდი ბრძოლა მიმდინარეობს, ჯერ თვითონ გლეხები ვებძვით, შემდგომ მანქანებით დადიან და უშვებენ ამ კვამს და ნისლ და შედეგი მივიგეთ, ვარცხოვ, არის კიდე ცოტა-ცოტა და შეიძლება რა გვირდებია რომ ალბათ 20 დღეში ხელმეორედ დავიწყებთ ამ წამლობას.